მოგესალმებით ყველას, როგორც წესით კიდე ერთი ვიდეო გიბრუნდებით, მე ეს არის Minecraft Hello Neighbor-ის შემდეგი ეპიზოდი, მოკლედ ეს არის ვიდეო, რომელიცაც გამოკეტა უკვე Hello Neighbor-მა აქ, ანუ მეზობელმა. მოგესალმებით მეგობრებო, კიდე ერთი ვიდეოთი გიბრუნდებითო. აი ესეც იუთუბერი ყოფილა მეგობრებო, თურმე ეს მეზობელი თურმე და ამან გამომკეტა, კაროჩი რა, მოკლედ აგე, მოკლედ თუ გინდათ წაიკითხეთ თქვენით უბრალოდ ჩატი გამეხსნა და რავი აქ წერს რაღაცებს. Minecraft-ის Hello Neighbor, Neighbor, Minecraft-ის Hello Neighbor-ითო ჩემი, ანუ ხო, როგორც ვახსენე იუთუბერია. აუ, უნდა წავიდე. მოკლედ უნდა ვაწამო ეხლა ისო. ანუ ჩემ ზეიმობას ახ ჩანდა იმედი მაქვს, რამე ცუდი არ მოხდება დღეს. აჰაჰა აჰაჰაჰა. შეგახსენებთ და ლაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. რა აუ კიდე მოვიდა ეს რა გინდა ძმა წეღან რა ტვინი შეჭამე რა წეღან არ იყავი მოსული და მაწამებდი ისე და რაც. გამარჯობა. აუ ჩემი კაი რა გინდა რა გინდა შენაც ხო არ მომასვენე იმენა ჩემი თავი სიზმარში მეგონა გუშინ ეგ რა იყო. აი ეხლა დაგერხა არ აა გაიდი გაიდი შენი. აუ ეს იარაღი აიღო ჩანდაბა. ო არა იარაღი საღება არ მაწყობს. შენი ხელი ვის დაარტყი ბიჭო, ჭკვიანად იყავი შენ. აა მეთქი. აა კიდევ გაითაბუნე. აჰა. ჰუხ. ხო და ეგრე. ვი რა ხო და ეგრე ბიჭო შენ დაგერხევა მაგარი. იცოდე, მომისმინე, სანამ გახვალ ორ წამი. იცოდე რომ ბოქსში დავდიოდი და გადაგიმტვრე მუხლზე, გადაგიმტვრე შენივე მუხლზე ბიჭო და ჭკვიანად იყავი რა შენ. ნაგალო შენ ამას უყურე ერთი აქ. და კაი, მოკლედ გირჩევნე ჭკვიანად იყო და მიფრთხილდი რა. აჰაჰაჰა. იცინე იცინე და მალევე ნახოთ ბოლოს ერთი როგორ გაიცინებ ერთი აქ და გაგექცევ მაინც. ოსი კი არა ბაქსი. ბოქსი კი არა ბაქსი. აუ რა არის ეს მეზობელი ჩემი? ხრინავს. აუ, ნუ მოკლედ მეგობრებო, მგონი ამას და როგორც კი რაღაცას იზავს, ან კიდე რამე რომ მოხდება ახალი, მაშინვე დაგიბრუნდებით რა, მოკლედ ეხლა უნდა გავიდე. ნუ მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით და ამას ჩაეძინა მეგობრებო, მოკლედ და კაროჩე, აი ეგ ძინავს და აუ ხა ხრინავს ტიპი ჩემი, კაი რა მხელა ხმაზე აქ ჩაეძინა. მოკლედ კაროჩე, მოიცა რა მხელა ხმაზე ლაპარაკობს და ჩუმად ვიყო ჩემი. მოკლედ ეხლა მოკლედ ამას უნდა გავადით აქედან, მაგრამ მოდი აქედან ავიღოთ ეს გასაღები. მოიცა, აი ესე ავიღეთ. всё, აი ეს გასაღები. აა, თუ არა, გასაღები კი არა, არაფერი არ იყო მანდ, პირიქით რაღაცები მელანდება ჩემი კაი. კაროჩე, ეს იარაღი ავიღოთ, თოიკა, რანაირი სახელი აქვს ჩემი კაი. ოკეი, გავედით. ვაიმე, ჩუმად. ვახ, ვახ, ვახ. ვახ, ვაიმე, რა ეს რა ხმა იყო? აა, გაიქეცი, გავიქეცი, გავიქეცი, დროზე მომდევს ეს გიჟი მეზობელი, ჩემი კაი, დროზე ჩემი. ვახ, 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 ვახ. დავტყდი, დავტყდი. მოდი აქ, არა მომდევს. ჯანდაბა. გავიქეცი, გავიქეცი. დროზე, დროზე, დროზე. ჩაიკეტე, ჩაიკეტე, ჩავკეტე, ჩავკეტე, ეგრე, აი ეგრე, აი ეგრე. ჩავკეტე, დროზე, დროზე ამ გამომამტვრია. და დავტყდი, არა, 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 მიდი, მიდი. всё, всё. всё, ეგ არის. ჰუ, ჩავკეტე, ჩავკეტე, ჩავკეტე. აი ეგრე, აი ეგრე, აი ეგრე. აი ეგრე. აი ეგრე. აი ეგრე. მაინც და მაინც დავამტვრე ყვირის ჩემი კაი ბოლო ხმაზე. ჰუხ, ბიჭო, ეს რა იყო? ტიპის გამოვიქეცი და აუ არა, ო არა ამტვრევს. არა, გადი შენი, გადი, გადი, გაიდი. აა წადი, არა ხდება. არა, სად მიმართებ შენი ჯანდაბა, მაინც და მიჭირა მეზობელმა რა. ოხ შენი დროზე, ახ ჯანდაბა. ახ. რა გინდა ჩემგან რას მიკეთები? რა გაჩერდი აქ? ახ ჯანდაბა, რას აკეთებ? მაინც და არაფერს არ მეტყვი, ანუ კითხვას პასუხს არ გამცემ ძმა, რა რანაირი ადამიანი ხარ ვაფშე ძმა, კითხვას პასუხს გაცემაც კი არ არ აპირებ როგორც მივხვდი და არა, ჩადი, არა, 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 არა,. არა! ჯანდაბა. დამარხა. მოკლედ მეგობრებო, იცინი ეს კიდე და მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. არ დაგაბრწყინდეთ ამ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარისღილაკის გააქტიურება. შევხვდებით მოკლედ ძალიან მალე. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო აუცილებლად, მოკლედ დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარისღილაკი და შევხვდებით უკვე, რავი, მომავალ ეპიზოდებში. როგორც ნახეთ, თან ასევე ჩავკეტა მეზობელმა. რავი, იმედი მაქვს აქედან გავექცევი მეგობრებო და ნუ ხო, მოკლედ არ მგონია რომ გავექცი დიდად, მაგრამ მოკლედ მეგობრებო, მოკლედ აი ეგ დაგემშვიდობებით, კარგად იყავით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბაბაი, ნახვამდის. აი.